დანარჩენი სამყაროსაგან მოწყვეტილ ადგილზე მდებარეობს პლატო, პირდაპირ გოდების მთების უკან. სწორედ ამ ადგილას ცხოვრობს მხიარული, გონიერი, მოხერხებული და სიცოცხლით სავსე ხალხი. ისინი ძირითადად სოფლის მეურნეობით არიან დაკავებულნი. სხვადასხვა მცენარეებისა და ბოსტნეულის მუშენებით ირჩენენ თავს. ამ ადგილებში ყოველთვის კარგი კლიმატი იყო. დილის მზეს მათთვის მოჰქონდა სიხარული, ხოლო საღამოს წვიმებს მოსავალი. თუმცა ეს დიდხანს არ გაგრძელებულა და დადგა ჟამი ქვეყნის უბედურებისა. დაიწყო გვალვა და წვიმის ერთი წვეთიც კი სანატრელი გახდა. მთელი მოსავალი გახმა და ამის გამო მაცხოვრებლები შიმშილისაგან იხოცებოდნენ. გოდების მთის ხალხი სასო წარკვეთას მიეცა. ამ ადგილებში ყველასათვის ცნობილი იყო ერთი ელემენტალისტი სახელად სანდერკეგი. მას სჯეროდა, რომ შესაძლებელი იყო სოფლისათვის ძველი სიდიადისა და კეთილდღეობის დაბრუნება. სანდერკეგმა მრავალი შელოცვა გამოიყენა წვიმის მოსაყვანად, მაგრამ მისი ყველა მცდელობა უშედეგო აღმოჩნდა. მხოლოდ ერთი შანსი დარჩა და ეს იყო აკრძალული შელოცვის გამოყენება, რომელიც გამოიწვევდა ქარიშხლის სულის მოხმობას, სახელად რეიჯინი. მხოლოდ მას შეეძლო დასახლებისათვის დიდების და კეთილდღეობის დაბრუნება. დადგა ბნელი ღამე, სანდერკეგი დაელოდა სანამ ყველა დაიძინებდა და შემდეგ შეიპარა ტაძარში, რომელშიც ინახებოდა აკრძალული შელოცვის გრაგნილი. მისი ხელში ჩაგდებისთანავე მან გახსნა გრაგნილი და კითხვა დაიწყო. მოულოდნელად ტაძარში შემოიჭრა ელვა. დაუბერა ძლიერმა ქარმა და ცოტა ხანში თავად რაიჯინიც გამოჩნდა. ქარიშხლის სული. სანდერკეგმა სთხოვა რაიჯინს სოფლის დახმარება, მაგრამ რაიჯინი განრისხდა, რომ ასეთი წვრილმანების გამო გამოიძახეს და გადაწყვიტა მთელი სოფლის დასჯა. ტაძრის კარი გაანგრია, გაფრინდა და დაიწყო სოფლის განადგურება. მან მონაცვლეობით მოუვლინა სოფელს წყალდიდობა და ქარიშხალი. ქარიშხალმა სახლები მიწასთან გაასწორა, ხოლო ტონობით წყალმა მოსახლეობა სრულიად წალეკა. სანდერკეგს რაღაც უნდა ეღონა. გადაწყვიტა თავი შეეწირა სოფლისათვის. ბავშვობაში მასწავლებელმა უამბო საიდუმლო დალუქვის შელოცვის შესახებ, რომელიც გამოადგებოდა, მაგრამ ეს მომაკვდინებელი იქნებოდა მისთვის. სანდერკეგმა დაიწყო დალუქვის შელოცვის წარმოთქმა. ცდილობდა სიტყვა სიტყვით გაეხსენებინა. გულმოდგინედ ეძებდა ფრაზებს მეხსიერების კუთხე კუნჭულებში. ყველაფერი დაწყნარდა. რაიჯინმა მოულოდნელად დაიწყო ძალების დაკარგვა. იგი მიხვდა, რომ ყოველივე ეს სწორედ ამ დაწყევლილი ელემენტალისტის ბრალი იყო. ამიტომ გადაწყვიტა მისი მოკვლა. დიდი სისწრაფით გაექანა სანდერკეგისაკენ. უკან კი ელექტრობილი კი დატოვა. თვალის მომჭრელმა ნათებამ წამიერად მოიცვა მაცხოვრებლები და იმ ადგილას, სადაც სანდერკეგი იდგა, ყველამ დაინახა ადამიანის სილუეტი, რომელიც ანათებდა სხვადასხვა მიმართულებით. წამის შემდეგ ის უბრალოდ გაფრინდა. ჭორების თანახმად რაიჯინის საკუთარ თავში დაპატიმრების მცდელობის შემდეგ სანდერკეგი მასთან გაერთიანდა ერთ სხეულში. უზარმაზარი ღვთიური ძალა და ბოროტი ხასიათი ქმნიდა ახალ არსებას, შტორმ სპირიტს. ორი განსხვავებული პიროვნება ერთ სხეულში შესანიშნავად ერწყმის ერთმანეთს. შეიტყვეს, რა მიმდინარეობდა უძველესი დიდებული ომი, ისინი უმალვე იქ გაეშურნენ საკუთარი ძალების გამოსავლენად. გამომდინარე იქიდან, რომ წინა ვიდეოს პირველი კომენტარის ავტორის თხოვნა იყო შტორმი, ეს ვიდეო სწორედ შტორმზეა. შემდეგ ვიდეოში მოგითხრობთ მომდევნო კომენტარის ავტორის სასურველი გმირის ისტორიას. თუ მოგწონთ ჩემი კონტენტი, გთხოვთ გამოიწეროთ არხი და მოიწონოთ ვიდეო. თქვენთვის ორი წამის საქმეა, ჩემთვის კი მოტივაცია.